სამობიჩი ვატრემ შედაბის ყოველას, ვინც მომართულები ხარ 9-3 და 9-ზე, ანუ ყურებს დარვიზიას მეთიკოა და შემოგიერთდით იმისთვის, რომ გაგაცნოთ საინტერესო სიახლე, როგორც დაკვირით გამოფენაზე უნდა ვისაუბროთ. ჩემთან სტუმრად არიან თამარ ყარსიმაშვილი და გიორგი კობერიძე, ფესტივალის გამოფენის ორგანიზატორები და სწორედ მათთან გავარკვევთ, რა გამოფენაზეა საუბარი და რას გვთავაზობენ. მოგესალმებით. პირველ რიგში დავიწყოთ, თუ რა გამოფენას გვთავაზობს მედიაკო, რა გამოფენაზეა საუბარი. ეს არის საგანმანათლებლო გამოფენა, რომელიც ტარდება ხვალდაზე, თბილისის მოლში. ძირითადად ეს გამოფენა არის ხელშეწყობა განათლების კუთხით, სადაც მონაწილეობას იღებენ სხვადასხვა საგანმანათლებლო დაწესებულებები, ეს არის უნივერსიტეტები, სკოლები, ტრეინინგ ცენტრები და საბავშვო ბაღები. იდეა საიდან გაჩნდა, რომ აი ესეთი გამოფენა უნდა გაკეთებულიყო საერთოდ? ჩვენ არაერთხელ გავსწრებდივართ მსგავსი ტიპის ფესტივალს და გამოფენას, შესაბამისად, ანუ ყოველთვის გვინდოდა, რომ ამ სფეროში გარკვეული წვლილი შეგვეტანა ჩვენი მხრიდან. აქედან გამომდინარე, იდეაც წამოვიდა ერთ-ერთ გამოფენაზე, საგანმანათლებლო ტიპის გამოფენაზე ყოფნის დროს, სადაც დავინახეთ უამრავი ხარვეზი, რაც გვინდოდა, რომ ჩვენ შემთხვევაში არ ყოფილიყო და გაგვეკეთებინა კარგად. და ასევე გსურს, რომ ამას მივცეთ ფესტივალის ხასიათი. ძალიან კარგი, ანუ ფესტივალის ხასიათი შეიძლება გადაიზარდოს და წლების შემდეგ ეს დამკვიდრდეს, ასე ვთქვათ, ეს ყოველწლიურად ჩატარდეს და შესაბამისად წელს პირველად ვატარებთ ამას, მაგრამ გსურს, რომ ყოველ მომდევნო წელიწადს ეს იყოს უფრო მასშტაბური და ყოველის მომცველი. ძალიან კარგი. და მიზანი რა არის? ეს არის საგანმანათლებლო ფესტივალი, ჯერჯერობით გამოფენა. მიზანი რა არის და რა გინდათ რომ გაკეთდეს? მიზანი ამ ყოველთვის არის, რომ ჩვენ ხელი შეუწყოთ განათლების სფეროში ჯანსაღ კონკურენციას. ერთი ფანჯრის პრინციპზე დაფუძნებული გამოფენა, სადაც თითოეული საგანმანათლებლო დაწესებულება და არა მარტო საგანმანათლებლო დაწესებულება მიიღებს მონაწილეობას, სადაც მსურველს დაინტერესებულ პირს ექნება საშუალება, რომ ადგილზე ყველანაირი ინფორმაცია მოიწიოს. მონაწილეები ვინები იქნებიან? მე როგორც ვიცი, სტენდები გაკეთდება და ასე შემდეგ. თითოეულ მონაწილეს ექნება გამოყოფილი თავისი საინფორმაციო კუთხე და დაინტერესებული პირები შეძლებენ მივიდნენ თითოეულ მონაწილესთან და გაიცნონ პროგრამას. ანუ უნივერსიტეტები იქნებიან, სკოლები და ასე შემდეგ, ხო? და რომ დავაანონსოთ, სად იქნება, სად უნდა მოვიდნენ, როდის უნდა მოვიდნენ, რომელ საათზე და ასე შემდეგ. დიახ, ანუ იწყება ხვალ 3 ივნისს და გრძელდება 2 დღე, 3-4 ივნისი. გახსნა გვაქვს 3 საათზე და ყველა დაინტერესებულ პირს შეუძლია მოვიდეს და გაეცნოს ამ პროგრამებს. თბილისის მოლში იქნება, თბილისის მოლში, დიახ. ატრიუმის ნაწილში. დიახ, ატრიუმში, თბილისის მოლის ატრიუმში 3-4 ივნისს შეგიძლიათ რომ ესტუმროთ და თუ გაინტერესებთ, თქვათ, უნივერსიტეტთან გაქვთ რაიმე კითხვას, კონკრეტული უნივერსიტეტები იქნებიან წარმოდგენილი იქ და შეგიძლიათ რომ, რა თქმა უნდა, გაეცნოთ მათ სიახლეებს. როგორც აღნიშნე ფესტივალის აღნიშნე გიორგი, ფესტივალის ტიპის გინდათ რომ გახადოთ და თუ გაქვთ რაიმე მიზნები უახლოესი ამის გარდა, რაც გინდათ რომ გააკეთოთ? კი, გვაქვს გარკვეული მიზნები, გეგმა გვაქვს. ჩვენ არამხოლოდ საგანმანათლებლო სფეროში, არამედ სხვადასხვა სფეროში გვინდა ჩავერიოთ ამ ტიპის მიმართულებით და მოვაწყოთ სხვადასხვა სახის გამოფენებით, თუმცა ამას ყველაფერს შემდეგ ერთბაშად დავაანონსოთ. თქვენ ხართ ორგანიზატორები ამ გამოფენისა? არამარტო ჩვენ, ანუ ჩვენთან ერთად კიდევ მუშაობს კი, რა თქმა უნდა, გუნდი, რომელსაც ჩვენ მასობას ვხდით აქედან, იმიტომ რომ ძალიან დიდ სამუშაო გაწიეს მათ. თამარ და გიორგი, სხვა აქტივობებზე რომ ვისაუბროთ, რაც გქონიათ წარსულში, რადგან არ მგონია ამის დაგეწყოთ თქვენი კარიერა, ასე ვთქვათ. ყველაზე საინტერესოა პირად კარიერაზე თუ გაკითხებით. თუნდაც ერთობლივი, თუნდაც პირადი გამოცდილება. ეს არის პირველი შემთხვევა, როდესაც ჩვენ კონკრეტულ ღონისძიებას ვაორგანიზებთ. ეს ორგანიზაციაც არის ახლად შექმნილი ორგანიზაცია, თუმცა ხა, რა თქმა უნდა, პირადი გამოცდილება სხვადასხვა მიმართულებით გვაქვს და არის თაგვარი. სტარტაპი, ასე ვთქვათ. ეს კომპანია არის სტარტაპი თვითონ. და რას ელით საერთოდ ამას, რა თქმა უნდა, აკეთებთ გამოფენას და რა არის თქვენი მოლოდინები, რომ ამ გამოფენის შემდეგ აი მოსული სტუმრები რაღაცას წაიღებენ თქვენგან? ალბათ ეს არის მთავარი. ჩვენი მოლოდინი არის, რომ თითოეული დაინტერესებული პირი, რომელიც ადგილზე მოლში ეწვევა ამ გამოფენას, მიიღოს სრული ამო და ამომწურავი ინფორმაცია, შეძლოს, შეადაროს სხვადასხვა საგანმანათლებლო დაწესებულებების მათთვის შეთავაზებული სერვისები, მათი ხარისხი და შემდგომ მიიღოს გადაწყვეტილება. ეს არის ჩვენი მოლოდინი. ჩვენ ამისთვის ვაკეთებთ ამ ღონისძიებას. და თუ მიიღებენ ამ ფესტივალში, თუ არიან ორგანიზებაში დასაქმებული, ასე ვთქვათ, სტუდენტები, მოსწავლეები და ასე შემდეგ, რადგან მაინც ჩვენ
მგვეხება ეს საქმე, მე სტუდენტი ვარ. Ცით რა, მე სტუდენტი ვარ. Და ჩვენი ჯგუფის რამდენიმე წევრიც ასევე სტუდენტია, შესაბამისად გამოდის რომ კი სტუდენტებიც იღებენ მონაწილეობას ამის დაორგანიზებაში, მაგრამ როგორც ესეთი რამ სპეციალური პოლიტიკა მიმართულებით არ ქონია. ხო, არა, უბრალოდ ნუ ასე გამოვიდა რომ არიან, ეს ძალიან კარგია, რადგან სტუდენტებმა უკეთ იციან თუ რა აინტერესებთ მათ თაობას და ასე შემდეგ და რა თქმა უნდა, უფრო საინტერესო იქნება ეს ფესტივალი წარმოდგენილი. რამე თემატიკა თუ გაქვთ განსაზღვრული თუ რა თემატიკის უნდა იყოს და რა თემატიკის იქნება ეს ამ ორი დღის განმავლობაში ეს ფესტივალი? Ანუ უფრო კონკრეტულად რას გულისხმობ? თემატიკა განათლება არის. ხო, განათლება. არა, რამე მიმართულება აქვს ამ განათლებას თუ? არა, ეს არის ფესტივალი, სადაც ეს დაწესებულებები, რომლებიც წარმოდგენილი იქნებიან, იქ დაინტერესებულ პირებს თავიანთ სერვისებს შესთავაზებენ, ანუ გულისხმობ საგამოფენო პროგრამებს. რაც მათ გააჩნიათ, იქნება საზაფხულო სკოლა, სამაგისტრო პროგრამა, საბაკალავრო პროგრამა თუ დოქტორანტურა და ასე შემდეგ, ყველაფერი მათ შეუძლიათ იქ ადგილზე დაინტერესებულ პირებს. რა, რა, რამაზე ხომ არ არის გამოხვილებული? რატომა ის იქნება ბაკალავრიატი, დოქტორანტურა და ასე შემდეგ. იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ცენტრებიც იღებენ საგანმანათლებლო ცენტრები არაფორმალურ განათლების მიმართულებით, რა ცენტრებიც არსებობს ისინიც იღებენ მონაწილეობაში, საბამისად, იმიტომაც ვამბობთ რომ ეს გვინდა იყოს როგორც ფესტივალი და არა უშუალოდ კონკრეტულად ჩარჩოებს ჩასმული განათლება, ზუსტად იმიტომ რომ აი მასშტაბურად მრავალფეროვნება იყოს ამ შემთხვევაში გულმოყოფილი. Და ადგილზე მინდა კითხოთ თამარ, შემოგვიერთდით. ლოკაცია არის თბილისი მოლის ატრიუმი. რატომ აირჩიეთ თბილისი მოლი? რაიმე განსაკუთრებული დატვირთვა აქვს ამას? არა, უბრალოდ აირჩიურსაში თავმოყრილია უფრო მეტი ადამიანი, რომელსაც მეტწილ შეუძლია მივიდეს იქ და გაიცნოს ამ პრობლემას. ანუ მე დავაზუსტებ, რაც თამარმა თქვა, ერთის მხრივ ეს იყო ძალიან კარგი სივრცე, იქნებ გამომდინარე დატევა და ანუ საზოგადო მაქსიმალურად რაც შეიძლება წარმოგვიდგენია ყოფილიყო რაოდენობრივად შესაძლებლობა იყო ძალიან მაღალი და მასშტაბური და მეორეს მხრივ საკმაოდ კომფორტული იყო მათთან თანამშრომლობა და შესაბამისად ამათთან სამანაცხელი შეიძლება იყოს. მოდი სატრიუმში გავაკეთე. ძალიან კარგი, თუ ფესტივალის ხასიათს მიიღებს, ეს უფრო ეს მგონია რომ დიდი სივრცე დაგჭირდება და შეიძლება გამოხვიდეთ ასე ვთქვათ დახურული სივრციდანაც, რაც ძალიან კარგი იქნება. და მიწვი იყო ეს აზრიც რო ეს ღია სივრცეში ჩატარებული იყო, უბრალოდ საწესო ეტაპზე და რადგან ეს ორგანიზაცია სტარტაპიაც და გაგვიჭირდებოდა ამ მიმართულებით ნაბიჯების გადადგმა, შესაბამისად წელს იქნება ფინალში და მომავალ წელს ნახოთ უკვე. დიახ, ან ჩვენ ვისაუბრეთ მიზნებზე, თუ რა მიზანი აქვს, რა თქმა უნდა, ჩვენ მომაყურებელმა მსმენელმა გაიგო, მაგრამ მაინც რა არის ასე ვთქვათ მესიჯი ამ გამოფენის, სლოგანი რა შეიძლება რომ იყოს? ცენტრი EduFest 2017. ეს არის ჩვენი სახელწოდება. როგორც ესეთი დევიზი არ აქვს, არ აქვს ამ გამოფენას ფესტივალს ამ ეტაპზე. ამ ეტაპზე არა, მაგრამ ის მგონია რომ აი როდესაც შედეგებს დაინახოთ, ყველაფერი იქნება. იმისთვის რომ ეს ამ ყველაფერს კონდეს თავისი მესიჯი, თავის ეს შემდეგ ანუ პირველ ეტაპზე ჩვენ თვით საჭიროთ რომ ეს უნდა ჩატარდეს და შესაბამისად იქიდან გამომდინარე რა მოთხოვნები, ანუ ჩვენ სადაც ვიყავით იმ რამდენიმე გამოფენაზე, როდესაც იდეა გაჩნდა, მაშინ იქ არაფერი კონკრეტული არ ხდებოდა, არც იქ იყო რეალურად არაფერი განსაკუთრებული დაგზავნილი, იმიტომ რომ სავარაუდოდ არ აკვირდებოდნენ არასდროს მიმდინარეობის პროცესს. ჩვენ ამ შემთხვევაში ამ ფესტივალის ჩატარების პროცესს დავაკვირდებით და ზუსტად საზოგადოებაში რა მოთხოვნებიც არის, ვეცდებით რომ მესიჯი იქნება ეს თუ დევიზი იქნება, სლოგანი თუ კონკრეტულად განაბიჯები, რომელსაც გადავდგავთ, აბსოლუტურად პასუხობდეს მათ მოთხოვნებს. კი, მართალი ხარ გიორგი, მეც ვფიქრობ რომ უნდა ჩატარდეს და იმის შემდეგ განისაზღვროს მესიჯები, რადგან უკეთ დავინახოთ. ინგული ფარსი არ ვიტო და ოფილიკო ეს ყველაფერი, მაგრამ რომ რეალური იყოს და ხელშესახები. კი, ნამდვილად ასეა, მე მისხადამჩენია რომ გისურვოთ წარმატება და გისურვოთ ამ გამოფენის ფესტივალში გადაზრდა და მომავალ წელს აი ეს ყოველდღიურად. რა თქმა უნდა, ძალიან საინტერესოა ასეთ ფესტივალზე ჯერ არ ყოფილან. ჩემთან სტუმრად იყვნენ თამარ ყარსიმაშვილი და გიორგი კობერიძე, ამ გამოფენის შესანიშნავი გამოფენის ორგანიზატორები და იმედი მაქვს რომ დაინტერესდით და ვინც ხართ სტუდენტი ან მოსწავლე ან მომავალში გახდები, თავს ბოთ უნდა წახვიდეთ და ეს სტუმრად მათ გაიგებთ ძალიან ბევრ საინტერესო სიახლეს. ნახვამდის.